გადაცემას წარმოგიდგენთ ბიბლუსი. წაიკითხე წიგნები, უკეთესად იქნები. ილია მეორე. ოთხტომეული საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ცხოვრებაზე. პირადი წერილები, ჩანაწერები, ფოტოები. დოკუმენტურ მასალებზე აგებული ოთხტომეული, რომელიც არა მხოლოდ პატრიარქის ცხოვრების დეტალებია, მასში საქართველოს უახლესი ისტორია ასახული. მე რაღაცნაირად ერთ ციგნად აღვიქვი ეს ოთხივე, იმიტომ რომ ამ ციგნებში მოქცეულია პატრიარქის ცხოვრების ძალიან ბევრი დეტალი. და აი ამ ციგნის კითხვის დროს ალბათ პატრიარქზე ძალიან ბევრი თქმულა, ძალიან ბევრი დაწერილა, ბევრი გადაღებულა, ძალიან ბევრი ინტერვიუ გვაკნანახი მასთან, მაგრამ აქ არის რაღაც ისეთი ფაქტები მოყვანილი, რომლებიც შეიძლება ძალიან ბევრმა არ იცოდეს. გამოცემის პირველ ტომში ასახულია პერიოდი პატრიარქის ბავშვობიდან 1985 წლამდე. ოჯახთან ერთად გადაღებული პატარაობის ფოტოები, საზოგადოებისთვის დღემდე უცნობი ბავშვობის დეტალები. სასულიერო სემინარიაში მიღებული განათლების დამადასტურებელი სერტიფიკატი, რომელიც პატრიარქმა წარჩინებით დაამთავრა. საზღვრებს გარეთ სასწავლებლად წასული ირაკლი შიოლაშვილისთვის მიწერილი მშობლების წერილები. ამ ტომეულის ყველაზე ემოციური შემადგენელი ნაწილია. მოკითხვა ჩემს საყვარელ შვილს, ძვირფას, ოქროს და ბრილიანტს, შევნატრი ღმერთს შენს ჯანმრთელად სიცოცხლეს. ჩემო გულო, კარგად იყავ ჩემო სიცოცხლე. ღმერთი იყოს შენი მფარველი ყველა საქმეში და ყველა ბიჭზე. ვთხოვ და ვეხვეწები ღვთის მშობელს, რომ გიფარავდეს და გიხსნიდეს ბოროტისაგან. გწერს შენი დედაი, შენი გზის ყურებელი. პირველი ტომი შეიცავს ძირითადად პირადი ხასიათის ჩანაწერებს, წერილებს, რომელსაც პატრიარქი წლების მანძილზე თავად ინახავდა. ციგნში წარმოდგენილი ყველა დოკუმენტური მასალა დღეს უკვე საპატრიარქოს არქივში ინახება. მე უკვე 27 წელიწადია ხელმძღვანელობ საქართველოს საპატრიარქოს არქივს მისი უწმინდესობის ლოცვა-კურთხევით. ციგში მხოლოდ საარქივო დოკუმენტებია, საპატრიარქოს არქივო დოკუმენტებია დაცული. ქრონოლოგიის დაცვით დაახლოებით 25,000-მდე დოკუმენტის წაკითხვა მომეწია ხელახლა. გავცნობოდი ამ დოკუმენტებს და გადამერჩია მასალები ამ ოთხტომეულისთვის, რომელიც ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ თითოეული დოკუმენტი უაღრესად მნიშვნელოვანი დოკუმენტი იყო და მუშაობის პროცესში ეს გამიჭირდა, ეს პროცესი ძალიან, და თავს იმით ვიიმედებდი, რომ მომავალი თაობა გააგრძელებდა ამ მეტად საპატიო საქმეს. გამოცემის მეორე ტომი 1986-1995 წლების მოვლენების შესახებ მოგვითხრობს, სადაც ასახულია ქვეყანაში მიმდინარე რთული პოლიტიკური სიტუაცია, ძიმე სოციალური მდგომარეობა, 9 აპრილის მოვლენები. ციგნში გაერთიანებულია ამ პერიოდის დოკუმენტები პატრიარქის ცხოვრებისა და მოღვაწეობის ირგვლივ. ეს გამოცემა სრულიად განსაკუთრებულია იმ თვალსაზრისით, რომ ის არ არის დაწერილი ვინმე, ის არ გადმოგვცემს ვინმე კონკრეტული ადამიანების სუბიექტურ შეფასებებს და მათ ხედვას. ეს არის წერილები, ეს არის ჩანაწერები, რომლებიც რეალურად შეულამაზებლად ასახავს რეალობას. ანუ ეს არის ის დოკუმენტაცია, რომელიც თავის დროზე შეიქმნა იმისათვის, რომ არ გამხდარიყო საჯარო, უბრალოდ არ შექმნილა იმისათვის, რომ გამხდარიყო საჯარო. ისინი მიხვებოდა მოვლენებს, ისინი ასახავდა ამ მოვლენებს, ისინი იყო გნებავთ პატრიარქის, გნებავთ ეკლესიის და გნებავთ ზოგადად საზოგადოების რეაქციის მოვლენებზე, რომლებიც ამ წლების და უბრალოდ 10 წლების განმავლობაში ხდებოდა საქართველოში. ჩემთვის მნიშვნელობა იყო, რომ გამედევნებინა თვალი თუ როგორ იცვლება სტილი, როგორ იცვლება ფოტოგრაფიის სტილი დროთა განმავლობაში, როგორ იცვლება ტექსტის სტილი, როგორ იცვლება ენა. თავიდან სალაპარაკო სამეთყოლო და საურთიერთობო ენა იყო რუსული და ქართული. მერე შეიცვალა და გახდა ინგლისური და ქართული და ეს აი ეს დოკუმენტები თვალნათლივ აჩვენებს თუ როგორ იცვლება ცხოვრება, როგორი ახალი რაღაცები შემოვიდა აი ამ დროის განმავლობაში და როგორ შევიცვალეთ ჩვენც. ამ თვალსაზრისით იყო ჩემთვის ძალიან საინტერესო, რომ აი დავიწყეთ ანალოგური ფოტოგრაფიიდან, შავ-თეთრიდან და ბოლო ფოტოები არის ციფრული ფოტოგრაფია. ეს ესთეტიკის თვალსაზრისით ძალიან განსხვავებული ფოტოებია. გამოცემის მესამე ტომში ასახულია ილია მეორეს მოღვაწეობის პერიოდი 1986 წლიდან 2004 წლამდე.
ეს ტომი გამორჩეულია დოკუმენტებით და წერილებით, სადაც ასახულია პატრიარქის ბრძოლა სიკვდილით დასჯის კანონის წინააღმდეგ, მისი საგარეო პოლიტიკა და ურთიერთობები ევროპასთან. Სწორედ ამ ტომშია წარმოდგენილი კათოლიკოს პატრიარქის ოფიციალური მიმოწერები ევროპის ქვეყნების საჯარო და სასულიერო პირებთან, მისი პოლიტიკა და ოფიციალური ურთიერთობის დეტალები, დოკუმენტები და ფოტოები საქართველოში რომის პაპის იოანე პავლე მეორეს ჩამოსვლასთან დაკავშირებით, მიმოწერები საქართველოს მთავრობასთან, საქართველოს ფარგლებს გარეთ არსებული სიწმინდეების დაცვასთან, ეკლესიებისა და სასულიერო გიმნაზიების გახსნასთან დაკავშირებით. ციგნები, რომლებიც იწერება ისტორიულ ფაქტებზე, იწერება ადამიანების ცხოვრებაზე, რომლებიც რაღაც გარკვეულ პერიოდში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ, მათ უფრო მომავალზე აქვთ რაღაც სწორება, რომ დარჩეს როგორც მართლაც რაღაც ისტორიული საფეხური, რომელიც გამოიარა ქვეყანამ აი ამ ადამიანის თქვი როლის გამო. ამიტომ ჩვენ შვილებისთვის და ჩვენი შვილიშვილებისთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იქნება ეს ოთხტომეული. მეოთხე ტომი ასახავს უახლეს ისტორიას, პატრიარქის ცხოვრებას და მოღვაწეობას 2004 წლიდან 2013 წლამდე. ილუსტრირებულია ილია მეორეს ბოლოდროინდელი მოღვაწეობა, ნათლობები, პატრიარქის ხელით დაწერილი ხატები და საგალობლები. ოთხივე ტომში წარმოდგენილი მასალა საპატრიარქოს არქივის 25,000 დოკუმენტიდან აირჩა. მასალების ამორჩევას და ქრონოლოგიურად დალაგებას 6 წელი დასჭირდა. დოკუმენტებისა და ფოტოების წიგნად გამოცემაზე გამომცემლობა 1 წელი მუშაობდა. უამრავი მასალა იყო, მოიხსენებათ 4 ტომი დაჭირდა, 4 ტომი გაივსო ამ ფოტოებით და იმის გამო, რომ ეს ფოტოები ხანგრძლივი პერიოდის მანძილში სხვადასხვა ადამიანი იღებდა, სხვადასხვა პროფესიონალიზმის მქონე ადამიანი, მოყვარულიდან დაწყებული კარგ პროფესიონალამდე, სხვადასხვა ფოტოგრაფების გადაღებული იყო, ამას ყველაფერს სჭირდებოდა, რომ მოგექცია ერთ რაღაცნაირ ფორმატში, ერთი სახე მიგვეცა, რომ ეს გაერთიანებული იყოს, რომ ცუდი ხარისხის ფოტო და კარგი ხარისხის ფოტო ძალიან ასტენილი არ ყოფილიყო ერთმანეთისგან. ამიტომ ამ საშუალებას მოახერხებდა მხოლოდ სპეციალური ქაღალდი, რომელიც რაღაცნაირად გაერთიანებდა ამას ყველაფერს. და მართლაც შეირჩა სპეციალურად ოდნავ მოყვითალო ქაღალდი, რომელიც ცოტა რეტრო სტილსაც აძლევს წიგნს და სამაგიეროდ აერთიანებს სხვადასხვა დონის ფოტოებს ერთმანეთთან. ილია მეორე, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, ოთხტომეული, რომელიც მსურველებისთვის 2017 წლიდანაა ხელმისაწვდომი. კითხოს არ დაშტოებს ის განცდა, რომ ის ამ წიგნის გადაფურჩლით ფურჩლავს საქართველოს უახლეს ისტორიას და ის როგორც კინო კადრებს ისე აღიდგენს აი ამ რეალურ ისტორიას ჩვენი ქვეყნის ცხოვრებისა თითქმის ერთ საუკუნის განმავლობაში. ეს ის ოთხტომეულია, რომელიც დროს გაუძლებს და გაუძლებს უფრო მეტად, ვიდრე დღეს ჩვენ წარმოგვიდგენია. გადაცემას წარმოგიდგენთ ბიბლუსი. წაიკითხე წიგნები, უკეთესად იქნები.